მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა კვლავ გარემოს დაბინძურება. Გარემოსადმი ზიანის მიყენების პირველი საწყისები შორეულ წარსულში უნდა ვეძებოთ, მაშინ როდესაც ადამიანებმა დაიწყეს მიწადმოქმედება და მეცხოველეობა. Მოგვიანებით კი ბერძნებმა და რომაელებმა იმისათვის, რომ მოეპოვებინათ საწვავი და გენჩენებლობისათვის მოეპოვებინათ მასალა, დაიწყეს ტყეების მასიური გაჩეხვა. Ტყეები ჩვენი დედამიწის 30%-ს წარმოადგენს და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს ჩვენს ეკოსისტემაში. Ხეების გაჩეხვამ გამოიწვია ის, რომ თითოეულ სულ მოსახლეზე შეამცირა მისი რაოდენობა დაახლოებით 50%-ით. Თუ ერთ სულ მოსახლეზე არის 1.2 ჰექტარი ტყის ფართობი, ამჟამად უკვე 0.6 ჰექტარი ტყის ფართობია და ეს დაახლოებით ვარაუდობენ, რომ თუ ტყეების ჩეხვა ასე უმოწყალოდ გაგრძელდა, მაშინ უკვე 100 წელიწადში ტყეების მარაგი სრულად ამოიწურება. Ზოგადად, რა თქმა უნდა, ტყეებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჟანგბადის წარმოებაში. Ტყეების მასიური გაჩეხვა დიდ ზარალს აყენებს ადამიანს, ერთი მხრივ, რომ ისინი დიდი რაოდენობით გამოიმუშავებენ ჟანგბადს, მაგრამ მეორე მხრივ ის მონაწილეობს გლობალურ დათბობაში. Გლობალურ დათბობაში ის ორ მხრივ ახდენს გავლენას. Ერთი, რომ განადგურებული ხეები ვეღარ ბოჭავენ ნახშირორჟანგს შესაბამისად და ამით სათბურის აირი იმატებს და მეორე მხრივ, რომ ადამიანები მას ძირითადად იყენებენ საწვავად და ასევე გადასამუშავებლად და ამ კუთხითაც გამოიყოფა ნახშირორჟანგი დიდი რაოდენობით. Რა შეეხება ტროპიკულ ტყეებს, სახეობების დაახლოებით 80% არის ტროპიკულ ტყეებში და თუ დაუშვათ ტროპიკული ტყეების განადგურება დაიწყო უფრო მასიურად, კიდე უფრო მასიურად და თქვენ იცით, რომ ძალიან არის უკვე ამ მხრივ საქმე ძალიან რთულად აგვაქვს, იმიტომ რომ მაშინ ცხოვრები ადამიანები და ასევე მიგრირებული ადამიანები აი ამ ტროპიკულ ხეტყეს უმოწყალოდ შეხავენ. ადამიანები მას ძირითადად იყენებენ სასოფლო სამეურნეო წარმოებისათვის და ასევე მეცხოველეობისათვის, რომ გამოიყენონ საძოვრებად. Გარდა ამისა, ძალიან მასიურად მიმდინარეობს იმ ადგილებში ურბანიზაცია და შესაბამისად მოკლედ აი ეს ხეტყე ძალიან შევიწროვებულია ამ კუთხით, ან ტყისაფარი შევიწროვებულია და მათ შორის მასში მაცხოვრებელი სხვადასხვა სახეობები. ადამიანებმა დაიწყეს სასიკეთო ცვლილება ეკოლოგიის დაცვის მხრივ. Რა კუთხით? Იმიტომ რომ როდესაც უკვე აი ამ ტროპიკებში ხეები იჩეხება, პარალელურად შექმნეს მათ სხვადასხვა სათბურები, სადაც გამოყავთ ახალი ნერგები და აი ამ ნერგებს ანაცვლებენ უკვე მოჭრილი ხეების ნაცვლად. ეს ძალიან მისასალმებელია და ამით შეიძლება ეშველოს აი ამ ცხოველთა სახეობებსაც, რომელიც აქ ბინადრობენ. Რა შეეხება ხეების გაჩეხვას, რა თქმა უნდა, ხეების გაჩეხვა მოქმედებს ნიადაგის დეგრადაციაზეც. Ანუ, კერძოდ, მოქმედებს ეროზიაზე. Რა არის ეროზია? ეროზია ეს არის ნიადაგის ნაყოფიერი ფენის გამოფიტვა და მისი საფარის შეთხელება. შესაბამისად, დათვლილი არის, რომ დედამიწაზე ეროზიის შედეგად მოხდა დაახლოებით 2 მილიარდი ჰექტარი ფართობის დაკარგვა. Ეროზია შეიძლება გამოწვეული იყოს ქარით ან გამოწვეული იყოს წყლით. ქარსა და წყალს მიწის ნაწილაკები გადააქვს საკმაოდ შორ მანძილზე და ამით ათხელებენ ნაყოფიერ ფენას, მის ნაყოფიერ ფენას. ადამიანებმა აქაც გამოიჩინეს ყურადღება და ყველანაირად ცდილობენ, რომ ეროზიისაგან დაიხსნას ნიადაგი. მაგალითად, ქარით, აი ეს გახლავთ ბავშვებო, როდესაც გამოწვეული არის წყლით ქარით გამოწვეული ეროზიები და ეს გახლავთ წყლით გამოწვეული ეროზია. Რაც შეეხება ქარით გამოწვეულ ეროზიას, ადამიანები აგებენ ქარსაფარ ზოლებს. ეს არის ხეების მწკრივი, რომელიც იცავს ნიადაგს, ესე ვთქვათ, ქარის ძლიერი ზემოქმედებისაგან. ასევე წყლის ეროზიისაგან დასაცავად ადამიანები აგებენ ტერასებს, ან დაუშვათ შესაბამისად დახრილობა, ტერასები როდესაც იგება, დახრილობა, წყლის დახრილობა შესაბამისად მცირდება და ნაკლებად ხდება ნიადაგის წალეკვა.
gavin aseve khebsa da buchkeps pesoebi akaveps ai am tqlis nakats თქვენ იცით რომ თუ დაუშვათ ნიადაგში არის დიდი რაოდენობით მცენარეები მას ეროზია არანაირად არ დაემუქრება ვინაიდან ფესვები აკავებს აი ამ წყალს აკავებს ასევე ქარსაც შესაბამისად მაგრამ თუ ეროზია დაიწყო მაშინ უკვე ეს თითქმის შეუქცევადი პროცესი არის რით შეიძლება ეროზია დაიწყოს აი მაგალითად იგივე ადამიანების მიერ სასოფლო სამეურნეო მეურნეობის გაშენება იწვევს ეროზიას ანუ რას აკეთებს ადამიანი ადამიანი ღრმა დამუშავებს აკეთებს მის კულტივაციას აფხვიერებს ნიადაგს ეს კი ძალიან კარგი საწყისია იმისათვის რომ ეროზია დაიწყოს ნიადაგის დეგრადაცია ხდება არა მარტო ეროზიით არამედ ჭარბმარილიანობით ნიადაგში ხა რითია ეს გამოწვეული როდესაც ნიადაგში ნიადაგს რწყავენ და ეს ძირითადად საჭირო ხდება ხოლმე მშრალ ადგილებში უხვად რწყავენ ხოლმე ამ ნიადაგებს ეს წყალი ჩაედინება დაუშვათ ნიადაგის ღრმა ფენებში გახსნის მარილებს და როდესაც ზემოთ ამოდის ამოაქვს თან ეს მარილები აი უკვე ნიადაგის დამარილიანების დროს უკვე მცენარეთა საფარი რა თქმა უნდა თანდათანობით კლებულობს იმიტომ რომ მცენარეები ზედმეტად მარილიან ადგილებში ვერ ხარობენ აქაც ფრთხილად ეკიდებიან ასეთი ნიადაგების დამუშავებას დაიწყეს ზედაპირული მორწყვა რას ნიშნავს ეს რომ ძალიან წვრილი ჭავლით აი მაგალითად ვერტალიოტებით რწყავენ ისე რომ ეს წყალი ძალიან ღრმად არ ჩავიდეს და მაშინვე ზედაპირზევე იყოს გამოყენებული მცენარეების მიმართ ან ზოგიერთ რეგიონებში საერთოდ იკრძალება ხოლმე იკრძალება აი ამ მორწყვა სადაც ძლიერ არის ეს მარილიანობა ნიადაგის დაბინძურება რა თქმა უნდა ასევე ხდება იმ ესე იგი იმ ადამიანების ნამოქმედარით რომლის შედეგადაც ადამიანი აწარმოებს ძალიან დიდი რაოდენობით ქიმიურ ნივთიერებებს სასუქებს პესტიციდებს ჰერბიციდებს მავნებლების საწინააღმდეგოდ საბრძოლველად და ასევე ნიადაგს აზარალებს მჟავა წვიმებიც გამორეცხავს ის იქიდან სხვადასხვა ტიპის მეტალებს რაც შეეხება შემდგომში უკვე ეს ჩაედინება წყლებში და ხდება წყლების დაბინძურებაც. ზოგადად სასმელი წყლები, უფრო სწორედ მტკნარი წყლის პროცენტული შედგენილობა წყლის საერთო რესურსებიდან არის 2.5%. და აქედან ადამიანისათვის არის გამოყენებადი მხოლოდ 1%. და წარმოიდგინეთ, რომ წყალზე, რომელზედაც დამოკიდებულია ჩვენი ჯანმრთელობა და სიცოცხლე, აი ამ წყლის დაბინძურების შედეგად ხდება კიდევ უფრო შემცირება ჩვენი სასმელი წყლის. 1978 წლის 16 მარტს ინგლისის სანაპიროზე დაიღუპა სუპერტანკერი ამოკო კადიზი, რომელსაც 220,000 ტონა ნავთობი გადაქონდა. სხვაში დაღვრილმა ნავთობმა დააბინძურა ინგლისის სანაპიროს 300 კილომეტრი. ნავთობი აპკის სახით ეკვრის წყალს და შესაბამისად ის აღარ უშვებს გარემოდან, ატმოსფეროდან ჟანგბადს და ამით ორგანიზმები, წყლის ქვეშ მყოფი ორგანიზმები იღუპებიან. ნავთობი ძალიან საშიშია ასევე გადამფრენი ფრინველებისთვის, საკმარისია რომ აი ოდნავ მოეცხოს ეს ნავთობი, რომ ისინი ვეღარ ფრენენ, ანუ მიგრაციას ვეღარ ახორციელებენ, მერე ისინი ცდილობენ რომ გასუფთავდნენ, შესაბამისად ეს ჩადის, ნავთობი ჩადის მათ საჭმლის მომნელებელ სისტემაში და ისინი იღუპებიან. აღსანიშნავია, რომ აი ამოკოს დაღუპვის შედეგად დაიღუპა დაახლოებით 260 ტონა ცოცხალი ორგანიზმი. იყვნენ აქ, რა თქმა უნდა, მოლუსკები, თევზები, სხვადასხვა წყლის ცხოველები და ასევე წყლის ნაპირზე მცხოვრები ფრინველებიც. ორგანიზმი, ესე იგი, როდესაც გავიღვიძე მრავალი კილომეტრის მანძილზე იდგა ნავთობის საშინელი სუნი და მივხვდი რომ ზღვა მოკვდა და ეს სუნი სიკვდილის სუნი იყო დამეუფლა სასორწაკვეთა შიში და ღრმა დეპრესია გავიდა 40 წელი და ეს გრძნობა არ გამქრალა ასე იხსენებს ერთ-ერთი თვითმხილველი რომელიც შეესწრო აი ამ უზარმაზარი ტანკერის დაღუპვას წყლის დაბინძურება ასევე ხდება საყოფაცხოვრებო ნარჩენებით. გასული საუკუნის 90-იან წლებში ოკეანოგრაფმა ჩარლზ მურმა
წყნა ოკეანეში აღმოაჩინა უზარმაზარი ნაგავის გროვა. Და მას უწოდა წყნარი ოკეანის ნაგავის ლაქა უწოდა. ზოგმა მას მესამე კუნძულით შეარქვა. Მისი მასა დაახლოებით 100,000 ტონა იყო და ფართობი 1.5 მილიონი კვადრატული კილომეტრი. Ეს დაახლოებით სამი საფრანგეთის ტოლი ტერიტორია იყო. Ნაგვის ლაქას შეეწირა მილიონობით ცხოველი ეწირება ზოგადად ამ ნაგავს და მეცნიერები იმასაც ამბობენ, რომ კიდე უფრო ცუდად არის საქმე, ვინაიდან ეს ნაგვის ლაქა დროთა განმავლობაში ერთ ადგილზე კი არ არის, არამედ მოძრაობს, მისი დიდი ნაწილი გამოირიყება ხოლმე ნაპირზე, ასევე გადაადგილდება წყლის სიღრმეებში. Მაგრამ თან ეს მართლაც კუნძული კი არ არის, რაზედაც დაუშვათ სიარული შეიძლება, არამედ არის უბრალოდ პლასტიკატებით შეზავებული წყლის სუპი. Ამას ისიც ერთვის თან, რომ ძალიან მშვიდ ადგილზე, რომელიც ცნობილი არის ლურჯი ხვრელის სახელით და დაივინგის მოყვარულებისათვის ძალიან ცნობილი დასასვენებელი ადგილი იყო, აი ამ ადგილზე, სადაც ტურისტის ფეხი იშვიათად ხვდება, ამ ადგილზეც კი 120 მეტრი სიღრმეში აღმოჩენილი იქნა ნაგვის გროვა და აი ამის შემდეგ კვლავ უკვე მეორედ დაიწყო სასტიკი, ეკოლოგების სასტიკი ბრძოლა, ესე ვთქვათ, დაბინძურების წინააღმდეგ. პლასტიკატები არ იშლება, ბავშვებო, ისინი ხვდებიან, უბრალოდ ქუცმაცდებიან წვრილ-წვრილ ნაწილაკებად, შემდგომში ხვდებიან პლანქტონის სხეულში, პლანქტონიდან ხვდებიან ზღვის სხვადასხვა ცხოველებში და იქიდან, რა თქმა უნდა, ადამიანის სხეულშიც კი. Შემდეგ ეკოლოგები იმასაც ამბობენ, რომ არ გარეცხოთო ტანსაცმელიო ძალიან ხშირადო. Და რატო ამბობენ ამას? Იმიტომ რომ ტანსაცმლის ქსოვილი დაახლოებით 60%-ით შეიცავს აკრილს, პოლიესტერელს და სხვა სინთეტიკურ ბოჭკოებს, რომელიც პლასტიკატის ანუ ნაწარმებია და შესაბამისად ყოველი რეცხვის დროს დაახლოებით თვეში 1 გრამზე მეტი აი ასეთი წვრილ-წვრილი ბუსუსები ტანსაცმლის პლასტიკატებით აბინძურებს ადამიანი გარემოს. მართალია ეს დაუშვათ ნაგვის გროვასთან შედარებით ზღვაში წვეთია, მაგრამ ჯობიაო რომ დავიწყოთ ესეთი მიზერულით. ზოგიერთმა კომპანიებმა, ისეთი როგორიც არის მაგალითად ყავის გიგანტი Starbucks-ი, განაცხადა გასულ ზაფხულს, რომ 2 წლის განმავლობაში ისინი არ იხმარდნენ აი ამ კოქტეილის პლასტმასის საწურობ ჯოხებს. შესაბამისად ეს დაახლოებით არის 1 მილიარდი, ესე ვთქვათ, პლასტმასის ჯოხი არის. თუმცა ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის. Ადამიანები ასევე ცდილობენ, რომ არ გამოიყენონ ერთჯერადი ნაწარმი, პლასტმასის ნაწარმი და მრავალჯერადი პაკეტები იხმარონ, თუმცა გასულ, ესე ვთქვათ, გასულ წელს 380 მილიონი ტონა პლასტმასი იყო ნაწარმოები და ვარაუდობენ, რომ ეს რიცხვი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. დაახლოებით მანამდე ჩვენ საუბრობთ, ანუ უფრო სწორედ მანამდე ჩვენი გაკვეთილი წარიმართება აი ამ 15 წუთში 15 მილიონი პოლიეთილენის პარკი იყიდება. ანუ წუთში, ბავშვებო, იყიდება დაახლოებით 1 მილიონი პოლიეთილენის პარკი და მანამდე ჩვენს დაუშვათ ცნობიერებამდე არ მივა, რომ ის ფაქტი, რომ გარემოს უნდა გაუფრთხილდეთ, მანამდე რა თქმა უნდა ძალიან სავალალო მდგომარეობაში ვიქნებით. თუმცა ნათქვამია, თუ გული გულობს, ქადა ორივე ხელით იჭმევაო. მოკლედ, აღმოჩნდა ქვეყანა, შვედეთი, რომელმაც, ესე ვთქვათ, გადატანითი მნიშვნელობით ნაგავი აქცია ოქროთ. თუ როგორ გააკეთა, ამას დღეს ჩვენ ცხადია ვერ შევეხებით, საერთოდ დრო ამის საშუალებას არ გვაძლევს, მაგრამ ეკრანზე ჩანს ეს ელექტრონული მისამართი და მე ძალიან მინდა, რომ თქვენ აი ეს ფილმი ნახოთ და დაგკვეთ იმ საოცრებით, რაც შვედეთმა გააკეთა ნაგავთან დაკავშირებით. და ბოლოს, ბავშვებო, როდესაც მე აი ამ გაკვეთილს ვამზადებდი,
ძალიან ესეთ უცნაურ პროექტს წავაწყდი, ძალიან კარგ პროექტს წავაწყდი და მინდა რომ გაგიზიაროთ. მოკლედ რა მოხდა ახლა აქ? ტაივანელმა მოსწავლეების ერთმა ჯგუფმა გადაწყვიტა, რომ გაეკეთებინა პროექტი. მათ დაარიგეს 100 სახეობის ნაყინი მოსახლეობას დაურიგეს. ძალიან ლამაზად იყო ეს ნაყინი შეფუთული, მაგრამ მის ესე ვთქვათ, შეჭმას არ ურჩევდნენ. ვინაიდან აი ამ ლამაზი ნაყინის გაახსნის დროს თქვენ იქ შეგხვდებოდათ, როგორც მოლუსკები და მისი კვერცხები, ასევე დაუშვათ სხვადასხვა პლასტიკატები, სიგარეტის ნარჩენები, შეშის ნარჩენები, დაუშვათ ხის მორები და ასე შემდეგ. ამ პროექტზე ისინი მთელი წლის განმავლობაში მუშაობდნენ. დაახლოებით 100 დაბინძურებული წყარო მოინახულეს ტაივანის და შესაბამისად აი ამ 100 ადგილიდან აიღეს ეს სინჯები. შემდგომში მოიტანეს, ჩაასხეს ყალიბში, გაყინეს, მერე ლამაზად შეფუთეს და აი ასეთი შეფუთული სახით წარუდგინეს მომხმარებელს, ანუ მოსახლეობას. ამით აი ეს მოსწავლეები იმედოვნებდნენ, რომ კიდევ ერთხელ შემოუძახებდნენ საზოგადოებას, რომ გარემოს აუცილებლად უნდა გაუფრთხილდეთ. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენ გაცილებით უკეთესი იდეა დაგებადებათ, შექმნათ რაღაც მსგავსი პროექტი, რითაც ადამიანებს ეტყვით, შეჩერდით. პლანეტა მხოლოდ ჩვენ არ გვეკუთვნის, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ის შეუნარჩუნოთ ჩვენს შთამომავლობას. დღეს ბავშვებო, ჩვენი გაკვეთილი ამით დასრულდა. თქვენთვის მხოლოდ გაკვეთილი არ დასრულებულა, მთლიანად ბიოლოგიის საგანი ამოიწურა, ესე ვთქვათ, თქვენ აღარ სწავლობთ მე-12 კლასში ბიოლოგიის საგანს და ზუსტად სიმბოლური არის, რომ მე აი ამ გაკვეთილით დავამთავრე თქვენი ბიოლოგიის სწავლება. იმიტომ რომ აი ეს პროცესი, რასაც ქვია ერთად დგომა სამყაროს გადარჩენისათვის, ძალიან მნიშვნელოვანია. მე თქვენ დღეს გემშვიდობებით და მინდა რომ გისურვოთ ძალიან ბევრი წარმატება და მუდამ გახსოვდეთ, დედამიწა ჩვენი სახლია.